ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რუბრიკის დრო დადგა, ასე ვთქვათ, მარიამ ყვაშილავა, ჩვენი ახალი თანაწამყვანი შემოგვიერთდება და უნდა წარადგინოს ჩვენი ეთერით სილამაზის ხუთი ბოქსი, ძალიან გვიხარია და ძალიან ველოდებით ამ ამბავს. დარწმუნებული ვარ, ჩვენი ტელემაყურებელიც ძალიან ელოდება. მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი პერსონალური პროექტით ვარ, ასე ვთქვათ, თქვენთან მოსული დღეს. საშემოდგომო ფერებში. ძალიან და დღეს მოკლედ ვარ დღეს არა, ჯერ მოგვიყევი ყუთზე. ჯერ მოგვიყევი ყუთზე. ეს არის გლამბოქსი, რომელიც არის ჩემთვის რაღაც ყველაზე პერსონალური პროექტი, რომელიც აერთიანებს ჩემს სამ ინტერესს. ეს არის ხელოვნება, ქალები და კოსმეტიკა და გადავწყვიტე ამ ინტერესების გაერთიანებით შევექმნო პროდუქტი ქართულ ბაზარზე და არის ყუთი, რომელიც აერთიანებს როგორც ჩემი მომხმარებელი მეუბნება შეგრძნებებს და თქვენ მინდა რომ გაგიკეთოთ პატარა ერთი წუთი ჯერ დავიწყოთ რა ხდება ზემოდან. მოყევი რომ შენი ნახატია კაცო. ზემოდან არის მოუხატე. ყველანაირად ვცდილობ რომ ესე იგი მარიამმა თქვას რომ თავის ნახატია. ზემოდან ვამზადებ ჯერ ეს თავიდან ვიწყებ პროცესი იმით რომ ყოველთვის არის სამი გოგო ყუთზე გამოხატული და მხატავ ამ ნახატს ან აიპედში ან ფიზიკურად შემდეგ არ ვიცი რაღაც მიყვარს სამი გრეისის ზოგადად იკონოგრაფია და სამი ქალღმერთის იკონოგრაფია და შესაბამისად ალბათ გონია რომ ძალაუნებურად იქიდან მაქვს ინსპირაცია და შესაბამისად შემდეგ უკვე თემატურად სეზონურად გამოდის ლიმიტირებული რაოდენობით ეს არის პირველი შემოდგომის ყუთი და შესაბამისად ყველაზე განსაკუთრებულია და მარიამ ყველა წინა გლემბოქსებით შენი ნახატები კი ყველა ჩემი ნახატები ძალიან ლამაზია ფერებს ვსვლივ სეზონურად და შიგთავსაც რა თქმა უნდა სეზონის მიხედვით იმიტომ რომ როგორც კანის ამოს ისე კანის მოვასაც ჭირდება სეზონური ცვლა და განახლება კლიმატის ცვლასთან ერთად და ამაზე უკვე ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით როგორ ცვლით კანის პროტეინას და როგორ ვამზადებთ კანს და შესაბამისად სეზონურად ბოქსის შიგთავსიც იცვლება იქვე პერსონალურ ჟესტს და მოდი იცი რა საიდან დავიწყოთ იდეა რატომ მომგივიდა იდეა მომივიდა ჯერ იქიდან რომ მე თვითონაც ვარ აქტიურად უცხოური ბოქსების გამომწერი და ზოგადად საქართველოში კოსმეტიკური ბაზრის განვითარებამ ხელი შეუწყო რომ ჩვენთანაც წამოვიდეს ბევრი ისეთი რაღაცა როგორიც არის უცხოეთში მაგალითად ის რომ დღეს ესეთ კონკურენტიან გარემოში ძალიან ძნელია მომხმარებლისთვის მიიღოს სწორი გადაწყვეტილება და არ ვიცით სად დავხარჯოთ ეს ჩვენი ფული და სწორად როგორ დავხარჯოთ იმ ხელაარჩევანია რომ მინდოდა მათთვის უფრო მარტივი გამეხადა ამ გადაწყვეტილების მიღება მაგრამ თან ერთი ყველაზე მთავარი პლუსი რაც აქვს რომ შიგნით რა პროდუქცია ძდევს არის ბევრად უფრო ძვირადღირებული ცალ-ცალკე რომ შეიძინო ვიდრე ერთად რა თქმა უნდა მისი თვითღირებულება 4-ჯერ აღემატება მის ფასს და ეს არის რა თქმა უნდა მათთვის ძალიან სასიამოვნო მით უმეტეს ის რომ ჩვენს ბაზარზე ჩვენი ბაზარი ძალიან განვითარების პროცესშია და შემოდის ახალი ბრენდები ყოველდღიურადაც კი უკვე ძნელია რომ დატესტო ეს პროდუქტები და ეს არის მათთვის მარტივი საშუალება რომ დატესტონ ეს პროდუქტები და შემდეგ უკვე გადაწყვეტონ რა არის თავის ხიბლი ალბათ რატო აქ იცი რომ ხსნი და არ იცი რა გელოდები ეს ახლა ველოდები ერთი სული მაქვს რომ ეს სიურპრიზის ელემენტი ძალიან მნიშვნელოვანია დღეს ამბობენ კაცებისთვის არის ყველაფერი სხვა შორის ძალიან კი როგორ არა კანის მოვლა როგორც ქალს ისე მამაკაც ძალიან კანი გვაქვს რა თქმა კი სხვა შორის ძალიან დიდი მადლობა წელში გავიყო ხებში გასწორდი და რა თქმა უნდა ეს სიურპრიზის ელემენტი ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ზოგადად დღევანდელ მომხმარებელი აკეთებს ამ არჩევანს შეგრძნებებზე დაყრდნობით რაც შეიძენს და ასე შემდეგ შეიძლება ორი ბრენდის პროდუქტ შორის კონდეს არჩევანი და ის იყიდო რომლის შეგრძნებაც უბრალოდ შეფუთვა და სხვა ელემენტები მოგწონს ან უბრალოდ მათი მომხმარებელთან ურთიერთობა მოგწონდეს ან სერვისი და იქ შედიოდა მეორე ადგილის მაგივრად და მოკლედ ჩვენი გადაწყვეტილებები ძალიან არის ამ ამოძრავებული ამ შეგრძნებებით და შესაბამისად ძალიან მიხარია რომ მეც ვფუთავ ამ შეგრძნებას გოგოებისთვის და შემდეგ ერთი სული მაქვს ხოლმე როდის აი ეხლა ჩაგიხედოთ უკვე და დაგიხსნით და განახებთ მოკლედ ეხლა ვეცადე რომ მინიმალური რაოდენობა პროდუქტების მომეტანე იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში 30-მდე პროდუქტი და მთელი დღე რო არ დავიკავოთ ყველაფერზე არ გესაუბრებით და რაც საინტერესო არის გოგოებსაც სიურპრიზები რო დაუტოვოთ
დავთვალოთ, რა თქმა უნდა, ჩემს მნიშვნელოვანი ეგ სიურპრიზი არ გავაფუჭოთ. როცა ვხსნით გლამბოქს, იქ დევს ჩემი მომზადებული სტიკერები, ქარდები, ხელით წერ ყველა ბოქსში პერსონალურ მესიჯს, რომელიც ასევე ძალიან სიამოვნებთ ქალებს. ასევე ყველგან დებ ჩემს მომზადებულ საჩუქარს. ამ შემთხვევაში ეს არის კერამიკა, სხვა შემთხვევაში ყოფილა ჩანთა, დასაგეგმი დღიური, თერაპიული დღიური ახალწლის და იცვლება. ეს იცვლება, მე თვითონ ვქმნი ყოველ ჯერზე პერსონალურ ჟესტს, რაღაცა რაც არიციან ჩემგან პირადად რა საჩუქარი და იქნება. კონკრეტულად აი მაგალითად დამკვეთისთვის თუ ეს რაღაცა მთლიანად ერთი პროდუქცია გამოდის და მე სხვა შორის რა მინდა და მე თქვა ყველაზე ჩემმა მეგობარმა მითხრა რომ გულში მეუთხარი რომ მეთქი ეს გლამბოქს 5 იქნება მითხრა რომ ყველაზე საშინელებაო იცი რა არის მაგყოციო როგორც კი დაიდება ნახევარსაათში აღარ არსებობს და ეს პრობლემაა ნამდვილად დიდი ერთგული მომხმარებლების ჯგუფი ყავს. ვერასწრებ გამოწერა. 300 ცალი გამოდის, სულ ძალიან ლიმიტირებულია, შესაბამისად დასწრებაზეა და ესეც მათთვის რაღაცა არ ვიცი სიამოვნებთ თუ არა, მაგრამ ესეც ერთ-ერთი ელემენტია, რომ ელოდები დროს ინიშნა მაღვიზარას აყენებენ და ელოდებიან, როდის გამოვა. მოკლედ, მე ზოგადად ძალიან მიყვარს ორმაგი გაწმენდა, რაც არ ვიცით ხშირ შემთხვევაში არის, რომ დღეს უკვე აქტუალური გახდა ორმაგი გაწმენდა, იმდენი დამაბინძურებელი ელემენტი არის გარემოში, რომ თითქმის უკვე არავის აღარ ყოფნის ის ერთმაგ გაწმენდა. მით უმეტეს თუ ვიყენებთ მაკიაჟს ყოველდღიურად და ძალიან კარგია ამისთვის ზეთოვანი გამწმენდის საშუალება და ორფაზიანს რო ეძახიან. ორფაზიანს რო ეძახიან. ზუსტად და პირველი ფაზა რომელიც არის, ეგ არის ხოლმე. ფაზა მე ვიცი 0 სხვა რა. სახის გაწმენდის ფაზები არსებობს. აი ეს კოდალის ამ ბრენდს უკვე ვიცნობთ, მაგრამ მათი ახალი პროდუქტია და ძალიან მომწონს გოგოებს რომ ვანახო სიახლეები რომელიც გამოდის ბაზარზე, შესაბამისად მათი ახალი პროდუქტი ზეთი გამწმენდი, კი, ზეთოვანი, მაგრამ მეორე ნაბიჯი რო შევასრულოთ ამ რუტინის ასევე ფანტასტიკური ფილმის სოსკინის სახის დასაბანი, რომელიც უკვე პირველად დავიბან ზეთით სახეს და შემდეგ უკვე აი ზეთი, რადგან არის სქელი ტექსტურის და იმისთვის რომ შემდეგ დამატებიან უნდა ჩამოვებან. უნდა მოვიდმო. არა, დავით, კი, როცა ვიღებთ მაკიაჟს, პირდაპირ ადნობს ზეთოვანი გამწმენდის საშუალებები სახეზევე და შემდეგ იმის ჩამოსაბანად უკეთესია თუ რამე სხვა დასაბან საშუალებას მაგრამ რამე ინსტრუქცია მოყვება ამ ყოველ კი, ამას ყველაფერს აკურია ხოლმე ქვემოთ, ეხლა დღეს ვამზადებთ ამ სტიკერებს, QR კოდი, იმიტომ რომ არ მიყვარს რომ ბროშურა და ბევრი გარემო დავაზიანოთ ამისთვის, QR კოდი, რომელსაც გოგოები პირდაპირ ასკანერებენ და იქ ინსტრუქცია ყველა პროდუქტის, სად შეიძლება შეძენა, რა ხედა, ყველაფერზე ფიქრობს. ყველაფერი ელემენტი არის მოკლედ ამ შემთხვევაში გათვალისწინებული. ეს ერთ-ერთი პროდუქტი, რომელიც მამაკაცებს და ქალებსაც ძალიან უყვართ არის ავენის თერმული წყალი, აი შეგიძლია გასაგრილებლად და დასამშვიდებლად ზაფხულში და კლიმატური ცვლილებების დროს, როცა კანი იწყებს უკვე გამოშრობას, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხანდახან განვაახლოთ. როცა გათბობაში. მე გუდაურში სულ დამაქვს მაგალითად თერმული წყალი, იმიტომ რომ ყველაზე კარგი გზა არის სწრაფი, ასე ვთქვათ, დატენიანებისთვის კანის. ძალიან საინტერესო პროდუქტი, რომელიც არის მშრალი შამპუნი. თქვენ თუ იყენებთ მშრალ შამპუნს, თუ გაგიგიათ ამის შესახებ? მე კი და ეხლა მაღაზიაშიც მქონდა ესეთი შემთხვევა, როდესაც ვთქვი, რომ ვაიმე რა კაია მშრალი შამპუნი და ეს მკვდრებისთვის მიაქვს, მითხრა გამყიდველო და კი რა მომედებ, რას ლაპარაკობთ ქალბატონო? აი ხო არის, აი რაღაცა ვიღაცას აქ, რაღაცა ის განწყობა, რომ მშრალი შამპუნი ეს უნდა წახვიდე და დაიბანო და მე ისეთი ბედნიერი ვიყავ, იმიტომ საქართველოში არა ესე ვერ იყიდდი, აი ხა შემოვიდა. კი, ახლა შემოვიდა და არის თანამედროვე ქალისთვის და მამაკაცისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი ატრიბუტი. ჩემი აზრით, გაგიგიათ ალბათ ხშირად რო გეუბნებიან, ხშირად თავის დაბანა არ არისო კარგი. მე ვიბან ყოველდღე. ბევრს აქვს ეს ისე და ამის სამსუბუქებლად ძალიან კარგი მეთოდია მშრალი შამპუნი, რომ თმა გქონდეს სუფთად და თან ეს გააკეთო 2 წამში, ძალიან ესეც შეისხამ. უცებ გააკეთებ და თმა გაქვს, აი სალონიდან გამოსულივით ძალიან მარტივად გეხმარება ეს პროდუქტი. მგონი უნდა ვცადო. თუ მიჩვეული ხარ ვერ გადაეჩვევი. ასევე, იმიტომ რომ იცვლება სეზონი და ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად ეს კლიმატური ცვლილებები და ეს ექსტრემალური ცვლილებები ამ სიცხეს და სიცივეს შორის ჩვენი კანისთვის არის ძალიან დამსტრესველი. ამისთვის მნიშვნელოვანია რომ შევარჩიოთ კარგი დამატენიანებელი სეზონზე და დატენიანების მხრივ მნიშვნელოვანია რომ ზაფხულის სეზონიდან სადაც უკვე თხლად ვიტენიანებთ უფრო კანს, გადავიდეთ უფრო სქელი ტექსტურის დამატენიანებლებზე. იმიტომ რომ ვიცი რა მაინტერესებს
ალბათ უფრო ისეთ კომბინირებული კანისთვის აკეთებ ხოლმე, ხო, ამ ბოქსებში, იმიტომ რომ ბევრ ხო ისე სურპრიზად აგზავნი, ანუ ხო სურპრიზად ვაგზავნი და არ გვაქვს კანის ტიპის მიხედვით სპეციფიური ბოქსები, მაგრამ რაც გვაქვს არის რომ ყველა კანის ტიპისთვის არის აი ამ ყუთში მაგალითად როგორც შევხვდებით სენსიტიური კანისთვის, ისე მშრალი კანისთვის დიდ დამატენიანებელს და ისე ცხიმიანი კანისთვის. ანუ ამ ბოქს რო იყიდი, სადაც დევს 25 პროდუქტი, რა თქმა უნდა, არავინ არ დავიყოთ ეგოისტები და ყველა ჩვენთვის შეიძლება არ გამოვიყენოთ. თუმცა ალბათ ეგეთები არიან ყველაფერს არ არის ეს პრობლემა, მაგრამ ყველა ტიპის კანისთვის არის პროდუქტი და ყველა პროდუქტი იდეალური თქვენი კანისთვის ვერ იქნება. ამიტომ მეგობარს აჩუქებ ოჯახის ხოლმე რომ გაუნაწილონ სხვა ადამიანებს და იმათაც მისცენ დატესტის საშუალება. ესეთი დამატენიანებელი არის ძალიან კარგი ACM ბრენდი, რომელიც სენსიტიური კანისთვის არის და აი ამ ასპექტს სულ ვითვალისწინებ, რომ ჰიპოალერგიული კანებისთვისაც იდოს ყუთში რაღაცეები. ასევე ჩემი ძირითადი მომხმარებლები არიან 30-დან 40 წლამდე ქალები, შესაბამისად უკვე ეს ასაკის ნიშნები იწყებს გამოჩენას და მნიშვნელოვანია რომ ამასაც შევებრძოლოთ და არის anti-age დამატენიანებელი. ეს ვიცი მე ეს ბრენდი და ძალიან კარგია სხვათა შორის. ძალიან ასევე ახალი ბრენდი კიდევ შემოვიდა საფრანგეთში, ძალიან მიყვარდა ეს ბრენდი და მიხარია ეს ვიარი საქართველოში რომ შემოვიდა და ჩავდეთ მათი დეოდორანტი. ყუთში ზოგადად ყველა ელემენტი რაც არსებობს, იქნება ეს პირის ღრუს მოვლა, ტანის მოვლა, თმის თუ სახის, ყველაფერი არის გათვალისწინებული. ასევე ისის ფარმის დამატენიანებლები, აი აქ არის მაგალითად ყველა ტიპის კანისთვის და ეს არის ძალიან შეგრძნებებზე სპეციფიური ბრენდი და შესაბამისად ყველა ტიპის კანისთვის არის სამკურნალო დამატენიანებელიც კი უნდა მოსინჯო აუცილებლად. ასევე კორეული ბრენდები არის ახალი გატაცება და ძალიან არა მხოლოდ საქართველოში, თელ მსოფლიოში უკვე 5 წელია დაიწყო ეს დიდი გაგიჟება კორეული ბრენდებით და მათ ყველაზე კარგად გამოსდით ეს დარტენიანებული კანის ეფექტის მიღება და მათია ეს ქაღალდის ნიღბები არის ძალიან ცნობილი ნივთი მთელ მსოფლიოში უკვე პროდუქტი მთელ მსოფლიოში და ერთ-ერთი ესეთ ბრენდი არის მიზონი და ეს ნიღბები არის მარტივი, როცა მიდიხარ სადმე და არ გაქვს დიდი დრო რომ მოემზადო მაგალითად და გინდა უცბად რომ კონდეს ვითომ კოსმეტოლოგთან იყავი და ვითომ ჩაიტარა მთელი პროცედურა მოსამზადებელი. მარტივია, მე ყოველთვის მაგალითად დღესაც და აი რაღაც მნიშვნელოვან დღეებში ყოველთვის ვცდილობ რომ ერთი ნიღაბი გავიკეთო 5 წუთიანი და გამოვიდე სახლიდან უფრო გასხივოსნებული. ასევე გვაქვს სხვადასხვა ახალი ბრენდები, როგორიც არის იტალიური ფანტასტიკური ბრენდი ბიონიკე და ამისი იქნება როგორც დეკორატიული კოსმეტიკა, ისევე დამატენიანებლები და 5 ესეთი პროდუქტი იქნება, ამიტომ ყველა ახალ პროდუქტს ამ ბრენდისას თითქმის დატესტავს მომხმარებელი, რაც ძალიან საინტერესოა და მე ძალიან მომეწონა ამ პროდუქტებს ყველას. მე თვითონ ტესტავ იქამდე და ყველაფერს ისმევ გონო. კი, მე თვითონ არა. მე არა, ამისთვის ყავს დედა და მეგობარი, მამა ჩემი აქტიურად მიტესტავს თვალის დამატენიანებლებს. აიმე რა მაგარია. და ყველას მოკლედ და მისი არჩევანით სწორედ მოხდა აი კრისტიან ბრეტონის დამატენიანებელი ჩვენთან და შესანიშნავი მინდა გითხრა. კი, თვალის კრისტიან ბრეტონის. ეხლა კიდე ერთი ყუთი იხსნება. კი, შიგნით კრისტიან დევს ბრეტონის პარფიუმი მაჩუქა ჩემო მეგობარმა და მე ძალიან იშვიათად ვიგუებ იმას და ძალიან კაი სუნი ქონდა. კი, მეც მიყვარს ეს ბრენდი ძალიან და ასევე იქ დევს აი ლაკურბოტედან ესეთი კოსმეტიკა, რომელშიც ასევე სხვა ტესტერები იდება. ეხლა ოღონდ ამ ბოქსში არ დევს 10 პროდუქტი, ას არ განახებთ კიდევ და არ გვაქვს გამოტანილი, აი იმდენი არის რომ ბოლოს როგორ ჩავატიოთ, ეხლა არ ვიცით. არა, მარტო იცით მართლა ემოციურად, აი ამის დათვალიერება, ამოღება, იმ ხელა ეს ვიდეო და მეკითხა თან როგორ სამზადის, როგორ ქმნია ამ კი, ეხლავე მოგიყვებით, აი ამის გარდა დავამატებ ერთ ფაქტორს, რომ გვაქვს ასევე ყუთში ვაუჩერებიც, რომელიც არის სხვადასხვა დაწესებულებიდან და ეს არ არის მხოლოდ კოსმეტიკური ინდუსტრია, მაგალითად ეხლა ძალიან საინტერესო პროექტი შემოვიდა საქართველოში, ესე power bank-ების დატენვა ბრიკის მეშვეობით და მათი ვაუჩერიც იდება, ასევე ძალიან კარგი სალონური შეთავაზებები, რომელიც მე თვითონ ძალიან მიყვარს, შეუძლიათ ნებისმიერი პროცედურა გაიკეთონ, ქოზის განგვედება 50 ლარიანი ვაუჩერი და მოკლედ ყველა სხვა ადგილებიდან გვიდევს ვაუჩერები და გოგოები სურვილისამებრ გაიკეთებენ სასურველ პროცედურას. და პროცესი არის, რაც ყველაზე საინტერესოა მართლა ამაში, ხანდახან ვამბობ ხოლმე, რომ ბოქსზე უფრო აი ის უნდა გადაიღონ ვიდეო, როგორ ვამზადებთ ამას მე და ჩემი მეგობრები რა პირობებში და როგორ სათითაოდ ყველა ყუთს მე ვარ პერფექციონისტი ძალიან
ძალიან და სათითაოდ ყველა ყუთს რო ჩაალაგებენ, მე ვამოწმებ ყველა ყუთს, რომ ყველაში თუ დევს 25 პროდუქტი და ის შეცდომა რო არ მოხდეს და თვითონ პროცესი იწყება, რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრების და ჩემი გუნდის ჩართულობით და საბოლოო ჯამში ძალიან მაგარი გოგოების. აი ეს მაგალითად გუშინ გადავიღეთ და გუშინ წინ ღამე დავიწყეთ ამის დაორგანიზება. აი ყველაფერი იმას რომ ბრაშიც ძალიან ბევრი მაგარი საშუალო. თვითონ ყუთის დასახატად მე მჭირდება დაახლოებით არ ვიცი 2 დღე მაგალითად. შემდეგ ამ პროცესს გააჩნია ჩანთას ვაკეთებ ბოკს თუ რაღაც იმის მიხედვით უკვე ვამზადებ პერსონალს. ანუ პრინციპში ერთი სეზონის ბოქს რო გამოუშვებ უკვე იწყებ მუშაობა შემდეგი. უკვე დეკემბრის ბოქსიც, ახალი წლის ბოქსიც უკვე დაგეგმილია და ბევრი პროდუქტი უკვე აღებული მაქვს, იმიტომ რომ ეხა უკვე შევედით ამ პროცესში და მე თვითონაც როგორც ასე ვთქვათ ამის მართველი ვსწავლობ ამ პროცესში როგორ უნდა გამართოს სწორად ბიზნესი, რა შეცდომები არ უნდა დაუშვა. 1 წელია ვაკეთებ და 1 წელია საკმაოდ წარმატებით მიდის, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი კომპლიმენტი ალბათ ყველა ანტრეპრენორისთვის არის რომ შენი მომხმარებელი ბრუნდება და არის ერთგული. ეს განსაზღვრავს ჩემთვის ყველაფერს და როცა გოგოებს ვკითხე რა მოწონდათ ამ ყუთში ყველაზე მეტად, ყველა ამბობს მისი თვითღირებულება და შეგრძნება, რომელიც მას მოაქვს და გონიათ რომ რაღაცა მეუბნებიან რომ ერთი სული მაქვს როდის გამოვა, ეხა ცუდი პერიოდი მაქვს და იღბალს მომიტანს რაღაცა როგორც ჯადოსნური მასალა. აი, არ ვიცი, ჩემთვისაც იმდენად ძვირფასია ეს ფიდბექი მომხმარებლისგან, რომ ჩემ თავსაც ვერ ვაძლევ უფლებას რომ გავჩერდე და პირიქით არ გავზარდო და უკეთესი არ გავხადე ყოველ ჯერზე. მე ზუსტად ვიცი როგორც ძალიან კარგი რაღაცა არის, სასაჩუქრად და იდეალური. ძალიან კარგი არჩივა ამ ხრევ. უბრალოდ აი ამის კაცებამდე არ გრჩებათ თურმე როგორც უკვე გაირკვა. აი ეს არის. უცბად იყიდება. იცი რა შეიძლება ეხა ნაცნობობით კი ჩაგიწყოთ, მაინც საქართველოა, ხო იცი, მაგრამ ისე რთულია ამბოქსის ესე უცებ მონდომება და მე ვიცი რამდენი ადამიანი ელოდება ხოლმე ამის პრეზენტაციას. თავისი პარტნიორისთვის ხოლმე ან თავისთვის სწორ დროს და ბევრი მამაკაცი გოგოზე უფრო სწრაფად ასწრებს ასე ვთქვათ ამის შეძენას და ძალიან მიხარია ეს და მეც მინდა რომ აქტიურად გახდნენ მამაკაცები ამის მომხმარებლები და ხშირად მეუბნებიან გააკეთეს სპეციალური ბოქსი მამაკაცებისთვის, იმიტომ რომ მამაკაცებს მაინც თავის შეფუთვაში უნდა მიაწოდო რაღაცა იმისთვის რომ გამოიყენონ და შეიძლება ვერ მიხდნენ რომ ეს ზაზარი და ამასაც ვფიქრობ მომავალში რომ ესე გამოვიდეს. ძალიან კარგი იდეა, იმიტომ რომ უკვე მოდაში გახდა საქართველოშიც თავის მოვლა აუცილებელი როგორც ხალისთვის ასე კაცის და ძალიან კარგი იქნება. და ასევე თქვენთვის მინდოდა რომ მესაუბრა ამ შემოდგომის კანის მოვლაზე და სეზონის შეცვლასთან ერთად როგორი მნიშვნელოვანია რომ რუტინა შევცვალოთ და რა ელემენტებიც გითხარით. სწორედ ის რომ ჩვენს რუტინაში გამოვიყენოთ უფრო სქელი ტექსტურის დამატენიანებელი, თუნდაც მამაკაცისთვისაც ყოველ დილით როცა დაიტანიანებს მარტივი ძირითადი ნაბიჯები უნდა შევასრულოთ თითოეულმა ჩვენგანმა. დავიბანოთ ტანი, დავიტენიანოთ. ეს არის 2 ძირითადი, რომელიც მინიმუმი რომელზეც შეგვიძლია გავჩერდეთ, მაგრამ რა თქმა უნდა თუ გვინდა უფრო მეტი ფუფუნება მიცეთ ჩვენს კანს, შეგვიძლია უკვე შემოვიტანოთ ისეთი ელემენტები როგორც არის სერუმი, ზეთი, შრატი და ასე შემდეგ. და მე ამ სეზონზე მაგალითად ძალიან ვემხრობი ზეთის დამატებას რუტინაში, იმიტომ რომ აი ეს ზეთი ძალიან უწყობს ხელს კიდევ უფრო დატენიანებას. შრალი კანისთვის კი, მაგრამ ზოგადად არა, ცხიმიანი კანისთვისაც ამბობენ რომ ცხიმიან კანს, იმიტომ ხდება ცხიმიანი, რომ საკმარის ზეთს არ ვაწვდით გარედან და სებუმი არ რეგულირდება ამ შემთხვევაში. ამიტომ ცხიმიანი კანისთვის პირიქით უფრო რეკომენდირებულია ზეთოვანი დასაბანი ეს და ხო, ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ასპექტი არის ესეც. როგორ რეგულირდება თვითონ ჩვენი კანი, როგორ რეაგირებს იმასთან მიმართებაში, რასაც მივაწვდით მას და ამ სეზონზე ზოგადად აი ეს ექსფოლიაცია უნდა ჩავატაროთ ზაფხულის ბოლოს, როცა ვამზადებთ კანს შემოდგომისთვის და ვიცით ეს ჩვენი რუჯიც გადადის და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ექსფოლიაცია ქართულად რომ ვთქვათ, აი კანის ზედაპირის გაწმენდა, ხო მოშორება კი, კანის ზედაპირის აი ესე მყარი უჯრედების მოცილება კანიდან. და აი ამას რო ჩავიტარებთ, უკვე მაშინ ვიწყებთ შემოდგომის რუტინას და როგორც ჩვენ გარდერობს შევცვლით, ისე უნდა შევცვალოთ ჩვენი კანის რუტინაც შეუსაბამოდ დავაწყოთ ჩვენი. კი ბატონო, შენ გარდერობი ახსენე და როგორც ვიცი დღეს კიდევ ერთი სიურპრიზი გვაქვს. მე პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან მიხარია, რომ სწორედ ჩვენს ეთერში შედგა გლემბოქსის პრეზენტაცია, იმიტომ რომ ვიცი რამდენი ადამიანი ელოდება ამას და ახლა კიდევ ერთი სიურპრიზი გაქვს, როგორც ვიცი, გარდერებთან დაკავშირებით. სიურპრიზი ძალიან საინტერესო
ადამიანი ნინა ჯაფარიძესთან მომამზადეთ სიუჟეტი, რომელიც არის მრავალმხრივად დაჟილდოვებული ადამიანი და არის ექსტრემალი, სპორტით გატაცებული მარკეტოლოგი, ამას გარდა არის დედა და აქვს ამ თავის ცხოვრების სტილთან შესაბამისი ჩაცმულობის სტილი, რომელიც არის საინტერესო და ძალიან ფუნქციური და ვნახავთ სიუჟეტს, რომელიც შემოდგომის მასთან ტენდენციებზე. ერთად შემოდგომის ტენდენციებზე. ახლა მივდივართ ნინა ჯაფარიძესთან, რომელიც საკუთარი გარდერობიდან გაგვიზიარებს შემოდგომის საყვარელ ლუკებს. გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად. მოდი დაგვათვალიერებინა შენი გარდერობი. თუ აქვს რამე სპეციფიკა, რის მიხედვით ალაგებ ტანსაცმელებს? აი, როგორც ხედავ, ყველაფრის დალაგება მიყვარს, მატერიის მიხედვით, ფერების მიხედვით. ზამთარში შავ ფერს თითქმის არ ვხმარობ, ყველაფერი ღია ფერის მაქვს. ძალიან მიყვარს სპორტული ტანსაცმელი. დილით ადრე მიწევს ხოლმე გასვლა გარეთ და ყველაფერი რიგზე უნდა იყოს, თავის ადგილას უნდა იდოს. ძალიან მიყვარს ველოეტის შარლები. ბევრი მაქვს სხვათა შორის სხვადასხვა ფერები. აი, აქაც დაინახავ, რომ ყველაფერი რაღაც შემოდგომის ფერია. ეს არის ძალიან ძველი პიჯაკი, რომელიც ბებია ჩემის იყო. არის ეკოტყავი. ეკოტყავი უკვე იმ დროს? ეს ჯემპრები ძალიან მიყვარს, საშემოდგომო ძალიან კარგი არის. უსაყვარლესი ჟაკეტი, რომელიც შემოდგომას განსაკუთრებით უხდება. განსაკუთრებით მართლა მიყვარს საშემოდგომო ტანსაცმლები, იმიტომ რომ შეგიძლია მაისური ჩაიცვას, ზემოდან რამე მოიცვა, აი ესეთი სტილის ჟაკეტი მოიცვა. და ასევე როგორც ვიცი, გიყვარს ჟილეტები. ჟილეტები ძალიან მიყვარს, კი. ჟილეტიც ძალიან ფუნქციონალური არის, შეგიძლია ყველაფერზე ჩაიცვა, მოკლე მაისურზე, გრძელ მაისურზე, ჰუდიზე თუნდაც. ჰუდიზე, კი. ასევე ნაჭრის ჩანთები, მაქვს ძალიან ბევრი. ეს ძალიან კარგად ვიხმარე ზაფხულში. და შეყვარებული ვარ მოკლედ ნაჭრის ჩანთებზე. არის ძალიან კომფორტული. ძალიან მაინტერესებს ზოგადად შენ როგორც იდეალური ადამიანი, რომელიც უხამებს ამ კომფორტს და ტრენდულ ტანსაცმელს ერთმანეთს, როგორ ახერხებ ამას და თუ არის რამე სეზონურად სპეციფიური ფავორიტი ნივთები ან ის აუცილებელი ტანსაცმელი, რომელიც ყველა ჩვენგანს უნდა გქონდეს. ვფიქრობ, რომ ჩვეულებრივი ჯინსი ყველას უნდა გქონდეს გარდერობში, სწორი ჯინსი, ჩვეულებრივი მაისური, ფერი სულ ერთია მართლა. ძალიან ამოჩამებული მაქვს ახლა ეს ვესტი, რომელიც არის ძალიან თბილი და კომფორტული. და თან მრავალფუნქციური, იმიტომ რომ მეც აქტიურად ვიყენებ ვესტებს და ის ზამთარში შემიძლია რომ საროჭკაზე გადავიცვა, ზაფხულში საღამოში ავიცვა და შემოდგომაზე. ყველაფერს უხდება. და კლასიკური პიჯაკი, რომელიც ყველაფერს უხდება ასევე. ჩემ გარდერობში განსაკუთრებით ჭარბობს ნუდფერები, ძალიან მიყვარს წყნარი მშვიდი ფერები. საშემოდგომოდ თმაც შევიღება, ძალიან ქერო ვიყავი და ოდნავ გავმოკვდი. ანუ მთელი იმით უხამებ შენ სეზონებს და აი შენი აზრით ზაფხულში უფრო ჭარბობს ეს ფერები შენთან თუ შემოდგომაზე შემოდის უფრო ეს ნიუდი და კლასიკური ფერები? ჩემ გარდერობს რო გადაავალო თვალი, სუნუდ ფერები მაქვს, ანუ ზაფხულშიც ძალიან მიყვარს ეს ფერები. მოდი, გვანახე შენი საყვარელი ლუკები და რა ლუკებს ჩაიცმევდით. ეს არის ჩემი სამსახურის ლუკი, ვცდილობ მაქსიმალურად კომფორტულად ვიყო და კლასიკურად სტუმრებს დავხვდა, იმიტომ რომ ყოველ დღე იქ მიწევს და მთელი დღე თითქმის იქ ყოფნა. ასევე სამსახურში ზოგჯერ მოპედით მიწევს წასვლა, ველოსიპედით და მაქსიმალურად მინდა კომფორტულად ვიყო. ჩემი ცხოვრების წესი პირდაპირ უკავშირდება ჩემს სამსახურს, მაქვს კაფე, სადაც ვამზადებ ჯანსაღ საკვებს. დაახლოებით ესეთი ლუკით ვცდილობ გავიდე ხოლმე შოპინგზე, ვიყიდო პროდუქტები, დიდი ჩანთა მჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ
ძალიან ბევრ პროდუქტს ვარჩევ ხოლმე ჩემი კაფისთვის. ფეხზე აუცილებლად კომფორტული ფეხსაცმელი უნდა მეწვეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრს დავდივარ და ბევრ პროდუქტებს ვარჩევ. ესეთ კომფორტულ ლუკს ვაწყობ ხოლმე თუ გავდივარ მეგობრებთან ერთად სასეირნოდ, პარკში, ჩემ შვილთან ერთად სასეირნოდ. მთავარია ვიყო კომფორტულად და ლამაზად. ესეთი ლუკით ხშირად გავდივარ საღამოს, ან თეატრში, ან მეგობრებთან ერთად დროის გასატარებლად. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და შესანიშნავი სიუჟეტი იყო. შესანიშნავი და როგორც ასწემონო მოსასმენი იყო ეს ადამიანი. ძალიან და მაინტერესებდა თქვენ თუ გაქვთ რაღაცა შემოდგომასთან ერთად გარდერობის შეცვლის ტრადიცია და თუ გაქვთ რამე სპეციფიური ფერები, რაც გიყვართ ამ სეზონზე. მე კლასიკურად ხოთაშორს ჩემს გარდერობაში უნდა ვაღიარო რომ მაინც მუქი ფერები ჭარბობს ხოლმე, მაგრამ ამ ზაფხულს რაღაცა ინსპირაცია მქონდა რომ რაღაც ფერადი კაბები და რაღაცები შევიძინე და აი რამდენიმე დღის წინ ეს ყველაფერი ჩავაბარგე, ზედა თაროებზე შემოვდე და უკვე რაღაცნაირად შემოდგომა ზამთრისთვის მოვემზადე. მე ძალიან ჭრელი ვარ ზაფხულში და სულ შავი ვარ ზამთარში. როგორც კი აცივდება. ანუ შენ ტრადიციულად მიყვები ამ სეზონის შეცვლას. ხო, აი რაღაცნაირად სიამოვნებს მუქი ფერები. და გიორგის როგორი მასში არის შემოდგომის იცი რა ეს გადაცემაში მევალება რომ ესეც რომ ზესავით გვეჭდა შუაში. მე ვარ საერთოდ განწყობას აქვს ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი თუ რაღაცა პერიოდი მაქვს ისე ცოტა მძიმე ხასიათების ამბავია, მაშინ მუქდება ყველაფერი. ზაფხულში შეიძლება მუქი მეცვას უცებ და ხო, დიდად სეზონურად არ ეცვება, ხასიათობრივად ეცვება. ხასიათობრივი გადაწყვეტა და ხასიათი სეზონურად არ გეცვლება? ზამთარში მეცვება. მე შაშის კრემის ფერებიც მიყვარს შემოდგომაზე ძალიან და აი ფერები და შემოდგომა ძალიან უხდება ძალიან შემოდგომა. შენ მეც ანალოგიურად, აი მე სტანდარტულად შემოდგომის გარდერობს ვიცვლი, გადავდივარ ნიუდ ფერებში და მიყვარს ყველაფერი, რაც აქვს ფოთელს, ამიტომ ყველაფერს ვიცმევ ისევ შემოდგომაზე და უფრო ვცდილობ, რომ მუქ ფერებში ავარჩიო ეს ფერადობა, ასე ვთქვათ, ხო? მოწვევ ძალიან მოქმედებს მგონი ადამიანზე რა აცვია. და ანუ ხასიათზე უფრო სწორად. მე მგონი პირიქით არის რა ხასიათზეც ხარ ისე გაცვია, რა ვიცი ვერ გაიგებ. მოკლედ რთული თემა. რაც გაცვია, ხანდახან მქონია ხოლმე, რომ აი პერიოდი მქონდა, რომ არ ვიცმევდი ფერადს და ძალიან არ მომწონდა და მე რაღაც პერიოდს მე მომიცია კი როგორ თქვა ერთი სიტყვით ჩავიცვი რაღაც სადღაც მივდიოდი და რაც ისე აეწყო და მივხვდი რომ რაღაცა იქ შემიცვალა განწყობა კი რა თქმა უნდა ეს ჩვენ ვიბრაციებს რო ვცვლით ალბათ ექსპრესიულობის და ტანისამოსი იქნება თუ ზოგადად ნებისმიერი რაღაც ჟესტი ეს გვიცვლის ხასიათს და განწყობას და ძალიან კარგი ატრიბუტია, ამიტომ ჩვენი განწყობის შესაძლებლად ტანისამოსის და გარდერობის განახლება უკვე ახალი სეზონისთვის. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა მაყურებელმა ბევრი საინტერესო რამ გაიგო დღეს მარიამის რუბრიკიდან, განსაკუთრებით თუ რა ელოდებათ მათ გლემბოქსში და ასევე როგორი ტენდენციები არის ამ შემოდგომაზე.